Ομάδα, რომელიც მილანაზეთ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი მონაკვეთს, რომელსაც შეიძლება იუბილეა ცოტა გადამეტებულად იყოს, მაგრამ მოგწელებულად რომ თქვათ ერთ-ერთი დავიგითი ცოტა უფრო გამორჩეული დაბადებისკენ და ასე ვთქვათ გარკვეული რეპეტიცია მომავალი ნამდვილი იუბილეების. ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ მოგძანით დამაბასეთ. უგრესი მადლობა მიგულეთ ეს ვერდი. ოჯახი თხოვნით, ჩვენ გვინდა თხოვოთ საღამოს წახვანა და თამადობა. თამადობაში და საღამოების ორგანიზებაში დიდად გამოცდილ ახალგაზრდა ნირჭიერ სახელოვან მამონიშვილს, პოეტ გერდი დოვითეს. თხოვთ მივესალმოთ და ეს დასში იქნება ნიშნად მისი არჩევა დამტკიცებისა. მოგესალმებით, გადაწყვეტილება და ბატონებო, მინდა რომ პირველ რიგში ამით დავიწყოთ ევანდელი საღამო. ეს გახლავთ 60 წლის იუბილეა ადამიანისა, რომელმაც თავისი ცხოვრება, მოღვაწეობა, მეცნიერება მიუძღვნა თავის ქალაქს, თავის ქვეყანას. ამიტომ მინდა რომ ქუხარი აპლოდისმენტებით გაუხსნათ ევანდელი ღონისძიება და ეს აპლოდისმენტები მიუძღვნათ ვაჭმოსილ ქოხოსანს ვლადიმერ მაღარაძეს. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ვლადიმერს, რომ ასეთი ძალიან დიდი სიცოცხლის ფერდობის წინაშე დამაყენა და დაწყრებული ვარ მასთან ერთად დღეს ამ გამოცდას წარმატებით ჩავაბარებ მე. რადგან რთულია რა თქმა უნდა ასეთი გამსახურებული და ვაწმოსილი თამადების გვერდით გაუძღვე სუფრას, მეტუმეტეს ასე ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხოს მიღო სუფრას. ორი ნაწილისგან შედგება დღევანდელი ღონისძიება. პირველი იქნება ოფიციალური ნაწილი, სადაც ის ორგანიზაციები, რომლების წინაშედაც ბატონ ვლადიმერს ძალიან დიდი ღვაწლი აქვს, წარმოაჩენენ მის შემოქმედებით პროცესს, მის შემოქმედებით სიდიადეს და ღვაწლს. მადლობას გადაუხდიან მას მანძლივი და ნამოფიერი შრომისათვის. და მეორე ნაწილი კი ქართული ტრადიციული სუფრა, სადაც ვიდეოები თქვენგანი იმედია და მიეხმარება დღევანდელ სიტუაციას იმაში, რომ ძალიან ლამაზად და ღირსეულად დასამსჯავრებლად წარიმართოს დღევანდელი ღონისძიება. თქვენის დებატი ახლა მინდა მიკროფონთან მოვიხმო ქალბატონი მარანა ხაბაძე, ფარმაცევტთა ასოციაციის გამგეობის წევრი, ვინაიდან და რადგანაც ბატონი ვლადიმერი უპირველესად გახლავთ კურნალი თავისი სულიერი არსით, პროფესიით და მოწოდებით. უპირველესად ყველას მოგესალმებით, ბატონებო, ხალბატონებო, ცოტასოსტონებო, კოლეგებო. გვადამჭეს ბატონ ვლადიმერის აკადემიური და ინსტიტუტები, რაც მას ძალიან ამშვენებს, მოვიშველიებ ჩანაწერებს, თუმცა ეს არ მახასიათებლებს ძალიან ამშვენებს. ბატონ ვლადიმერი დაიბადა შახევიჩის სოფელ ბახალკიძეში, ლაპასი მთიან სოფელში, აპრილის 18-ის 29-ის. წარჩინებით დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტი. სხვადასხვა წლებში გახდა ხელაჩაროს რაიონის აფთიაქის უფროსი პროფესორი, აჭარის სამედიცინო სამმართველოს გაზეთების გამოკვლევის უფროსი, აჭარის ცენტრალური სამედიცინო ბაზის გამოკვლევის გამგე, აჭარის ცენტრალური სამედიცინო ბაზის დირექტორი, ბათუმის მერი აფთიაქის სამედიცინო მმართველი, აჭარის უზენაესი სამედიცინო პირველი მოწვევის დეპუტატი. საქართველოს ფარმაცევტთა პირველი საერთაშორისო კონგრესის წევრი, 2002 წლიდან პირველი საერთაშორისო კონგრესის ჯანმრთელობა და წამალი კონგრესის მონაწილე, ფარმაცევტთა საერთაშორისო სამეცნიერო ტექნიკური კონფერენციის მონაწილე, საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაციის პირველი და მესამე წევრობის დელეგატი. ბატონ ვლადიმერი არის აჭარის ფარმაცევტთა რეგიონალური ასოციაციის დაარსების ინიციატორი და ხელმძღვანელი 1996 წლიდან დღემდე. საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაციის პრეზიდიუმის წევრი, ვიცე-პრეზიდენტი 2015 წლიდან. მისი ინიციატივით გაწესდა 2 ოქტომბერი ფარმაცევტის დღეს 2003 წელს და ძალიან კარგადაც ვერთობოთ, მაგრამ ცოტა ეს ტრადიცია შეგვიძლია, თუმცა გავაახლოთ. ის გახლავთ ფარმაცევტის ფიცის ტექსტის და ფარმაცევტის ეთიკის კოდექსის ავტორი, გაზეთ ფარმაკოლოგის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი 2005 წლიდან. მეგობრებო, ზოგ გამოცემული არის 96 ნომერი.
Vadon Vladimir Archinevi ეწევა სამეცნიერო პედაგოგიურ საქმიანობას. Მაღალხარისხოვანი რამასურმაცან ერთად დაარსა ბათუმის სამეცნიერო ეკოლოგიური ინსტიტუტი. იყო ამავე ინსტიტუტის სოციალური ფარმაციის კათედრის გამგე ლექტორი. ბათუმის დამოუკიდებელი უნივერსიტეტის ფარმაციის დეპარტამენტის უფროსი, სრული პროფესორი. ამჟამად აგრეთვე მოღვაწეობს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიწოლი პროფესორის განაგში. ბათუმის ვლადიმირის კალამს ეკუთვნის 10 წიგნი, ბათუმის სამი სახელმძღვანელო, 25 სამეცნიერო ნაშრომი და 200-ზე მეტი პუბლიცისტური წერილი. მისი სამეცნიერო ინტერესების სფეროა მენეჯმენტი, მარკეტინგი, ფარმაკოეკონომიკა, ფარმაცევტული საქმიანობის ორგანიზაცია და ეკონომიკა, ადმინისტრაცია და სოციალური ფარმაცია. მეგობრებო, თამამად შემიძლია თქვა, რომ ბათუმის ვლადიმირ ბახაძე ქართული ფარმაცევტული მეცნიერების ბიზნესის ღირსეული წარმომადგენელია. მან ჯერ კიდევ 1980 წელს დააფუძნა ფარმაცევტული კომპანია ჰეკატე, რომელიც დაკავშირდა უწესი კომპანიას და სარგებლობს მოსახლეობის ნდობით და პატრონის ცენტრით. აღშენილია ქარამიშოვი, მისი როგორც კარგი მეცნიერი და კომერციალის როლი ჰეკატეს წარმატებაში. ისთვის რომ საწარმო მონაცემების საქმიანობა დაფუძნებული იყოს პირველ რიგში პატრონის საწესებზე, მას სიკეთე უნდა მოუტანოს ეს და ხალხს. ახალ ჩანს მეგობრებო, ის შემართება და ერთსაზღვრა. ის ამავე კომპანიის უცხოური გენერალური დირექტორი და ფუნდამენტალური კომპანია ერთიანეს ფერმენტაციის სამთავრობაზე სამეფოს ორგანიზაციას. ბატონმა მაგალითად ქვეყნისა და დიდი პატრიოტია, კოლონი ფამილია. მის მოგონებას ხას უსვამს ისიც რომ საქართველოს ჩოხოსან რაიდან დასის აჭარის სამუშოს გამგობის წევრია. პოეტ ზურაბ გომბულაც საქართველოს ლიტერატურული პრემიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მუდმივი სპონსორი გახდა. იუბილარის ხომი გახლავთ პოეზია, ეს ყველა მოგვასალება და მართლაც თუნდაც მოუსმენია ბატონ ვლადიმირის წაკითხვე. ესეთი მშვენიერი ხაბარდოვანი ხმით იცის ლექსის წაკითხვა, თუნდაც მოუსმენი არასდროს დაამწყდება. არ შემიძლია აღვნიშნო მისი ჯილდოები. ბატონ ვლადიმირ მახარაძე დაჯილდოებულია საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის იულ ქუთათელაძის სახელობის ფარმაკოქიმიის ინსტიტუტის საიუბილეო მედლით. 2020 წელს ახალგაზრდობის აღზრდა განათლების საქმეში შეტანილი მნიშვნელოვანი პირადი წვლილის, მაღალი პროფესიონალიზმის და აქტიური საზოგადო მოღვაწეობისათვის დაჯილდოებულია იაკობ გოგებაშვილის საიუბილეო მედლით და საპატიო სიგნალით 2012 წელს. ოცრა პოლიტიკის შემოქმედების პოპულარიზაციისათვის 2013 წელს მიენიჭა ზურაბ გოგებაშვილის სახელობის პრემიის ლაურეატის წოდება ლიტერატურის დარგში. მარეთის ხეობის მოსახლეობის წინაშე გაზრდული განსაკუთრებული ღვაწლისათვის ვლადიმირ მახარაძე 2015 წელს მიენიჭა საპატიო მარეთის წოდება. არის მრავალი საპატიო სიგელის, დიპლომის და სერტიფიკატის მფლობელი. 2020 წელს მიენიჭა წლის საუკეთესო ფარმაცევტ ორგანიზატორის წოდება. დასახელებული აჭარის ის საუკეთესო ბიზნესმენად 2020 წელს. მაგრამ უკვე გამოიცა სიტყვა და მომიტევთ მეგობრებო, მაგრამ სხვაგვარად არ შეგვეძლო ეს ყველაფერი ვარიანტი. ბატონ ვლადიმირ კახაძე, ნამდვილი, მართალი, სულის და გულის წმინდა ადამიანი და ერისკაცი. ქართულობის მაგალითი, მე ამამილა რობარტ ვლადიმირის მეგობარი და ესე უხდება ქვეყანას, დაქს და სულიერ საქართველოს. ის ხო ფრეგზელობას ახალშემოქმედებით წარმანებებს მამული და ოჯახის გარემოცად უხალმა. ახალი მიკროფონი დაგვიდგავთ ხოლმე პედაგოგთა კავშირის თავმჯდომარეს ბატონ აკაკი ზოიძეს. მოგესალმებით, აღსევრო საზოგადოება, მეგობრებო. ლამაზი დღეა, ამაღლებული დღეა, ოფელების სიყვარულის პატივების დღეა. საზოგადოება, ქალაქის ინტელიგენცია პატივს მიაგებს ერთ-ერთ გამორჩეულ შვილს, ღირსეულ მოქალაქეს, ვლადიმირ მახარაძეს. პედაგოგთა კავშირი, რა თქმა უნდა, მიესალმება, აქ ითქვა, რომ მედიკოსია, ფარმაცევტია ბატონ ვლადიმირი, მაგრამ ამავე დროს ის პედაგოგია. უმაღლეს სასწავლებლებში ექსპერტის კურსები ჰყავდა და ის ჰყავს. ამიტომ თანაბრად თუ არა, მაინც განათლების დარგში საკმაოდ ძლიერი და ძლიერი მიუძღვის მას. გადავწყვიტეთ შეგვედგინა ადრესი და ბატონ ვლადიმირს მისი 60 წელი. მე მაინც უნდა ვთქვა, რომ ჯერ მაინც არა დიდიქსა გავლინი და აქვს მის ბიოგრაფიას. ახლა აქ მისი ძანდების ყველა მისი ბიოგრაფია, მაგრამ როცა აღმოცხა
ადაიკია, ადრესმა ადაიკია, ის იმდენი რამ აქვს გაკეთებული, იმდენი ისე მრავალმხრივ მოღვაწეობას ეწევოდა, ეწევოდა და ეწევა, რომ ადრესმა ადაიკია ის. ასეთი ფაქტი უნდა მოხდეს. შეგავსებით, აკადემიკოსი შმიდტი, ასეთი პიროვნება არსებობდა. და 14 წლის როცა იყო ეს პიროვნება, შეადგინა ცხოვრების გეგმა. ჩამოწერა საკითხები რა უნდა გაეკეთებინა და აღმოჩნდა, რომ 900 წელი უნდა ეცოცხლა, რომ ეს საკითხები შეეძლებინა. იცოდა, რომ ამდენს ვერ ეცოცხლებდა და შეამცირა და დატოვა იმდენი, რამდენსაც 200 წელი მაინც ჭირდებოდა. ეცოცხლა 70 წამდე, მაგრამ მოასწრო იმდენი, რამდენსაც 200 წლის განმავლობაში ჩვეულებრივი ადამიანები რომ მოასწრებს. ეს მაგალითი უნდა მოვიყვანე, რომ ამ 60 წელთან წინაკანმა იუბილარმა ძალიან ბევრი გააკეთა, ასე რომ ვამოხდილაც შეიძლება და ჯერ კიდევ ძალიან ბევრს გააკეთა და უნდა ნიმერი, მაგრამ ვამოხდილაც ითვლება სამშობლოს წინაშე იმდენი რამ გააკეთა. ახლა ვწერდებას მოწერთ. პედაგოგთა კავშირმა დააჯილდოვა საპატიო სიგელით, ასე გამოიყურება საპატიო სიგელი. ეს არა უბრალო სიგელი, იაკობ გოგებაშვილია და ისიც იაკობ გოგებაშვილის დედაენას ქართველმა ერმა ძეგლი დაუდგა. ახლა აქ როგორ მესამბებით საქართველოს იაკობ გოგებაშვილის პედაგოგთა კავშირის აჭარის რესპუბლიკური ორგანიზაცია აჯილდოებს ვაწმოსილ მეტყოს პედაგოგს, მეცნიერსა და ხელმძღვანელს ვლადიმერ მახარაძეს ხანგრძლივი უმსიკვრო უზრუნველყოფითი და წარმატებული სამედიცინო პედაგოგიური, სამეცნიერო-კვლევითი, ჟურნალისტურ პუბლიცისტური და ორგანიზატორული მოღვაწეობის, მაღალი პროფესიონალიზმის, სტუდენტი ახალგაზრდობის პროფესიულ დაოსტატებაში შეტანილი პირადი წვლილის, ქველმოქმედების, ლიტერატურული და სასკოლო პრემიების დაარსებისა და მუდმივი სპონსორობისათვის. დაბადებიდან სამოწესთავთან დაკავშირებით. პედაგოგთა კავშირის თავმჯდომარე, თქვენი გონა მორჩილე. და გაკეთდა ადრესი, ასე გამოიყურება ესთეტიკური მხარე, ასეთი ამისი. ადრეს აღარ გავიკითხავ, რადგან ქამადობა მანანა ძირითადად ჩამოაყალიბა ის ბიოგრაფიის ძირითადი მომენტები ჩამოაყალიბა და აღარ გავიორდები და გადავცემ ბატონ ვლადიმერს პირდაპირ ამ ადრესს. ლამაზი დღეები და ამაღლებული დღეები. ასევე თავისი არსით, მოწოდებით და მამული შვილობით ბატონი ვლადიმერი ერთ-ერთი მოწინავე წევრი გახლავთ ჯოხოსან და დასისა. ახლა მინდა ჯოხოსან რაინთა აჭარა ლაზეთის სადროშოს მეთაურს, ხელმძღვანელს ბატონ თენგიზ თავქირიძეს ფოლო მიულოცოს ჩვენი ჯოხოსნების სახელით ბატონ ვლადიმერ მახარაძეს და ასევე მინდა ვთხოვო ჯოხოსანთა უხუცეს რაინს ბატონ რამაზ სურმანიძეს, თუ შეიძლება ბატონ რამაზ მომზადეთ და ჩვენი ორგანიზაციის სახელით ბატონ თენგიზთან ერთად მიულოცეთ იუ საიუბილეო თარიღი ჩვენს გამოჩენილ მამულიშვილს. ქრისტიანთა ხალხო, რამაზნაირესთან, ბატონი რამაზი არის საქართველოს უხუცესთა საზოგადოების, საქართველოს ჯოხოსანთა საზოგადოების უხუცესთა საბჭოს წევრია, როცა დაფუძნდა 2005 წელში საქართველოს ჯოხოსანთა საზოგადოება სამების საკათედრო ტაძარში თბილისში. აი რეგისტრაცია როცა გავიარეთ, 12 კაცი აღმოჩნდა 70 წელს ზემოთ და აი ჩვენი რეგიონიდან ბატონი რამაზი იყო ამასახში და ბუნებრივია მას გადავწერ ციტყვას. როგორ
მოგესალმებით, შეფასებული ვარო. ჩვენ დღეს ისეთ სერიოზული ვიზიტით შევიგებთ, რომელსაც ალბათ ძალიან ბევრი სოციო ვერ შეარჩევ ადამიანი. მერლა დამასახელეს ჩოხოსან რაიმ დასახელით მივსალმებოდი, მაგრამ იმდენი კარგი გაკეთებული საქმის გამო შეიძლება მიესალმო ვლადიმერსო იმისი დამახსოვრებაც და ჩამოწერაც ალბათ გაგრძელდება. ჩვენ დღეს მეგობრებო ვზეიმობთ ბარონი ვლადიმერის 60 წლის თავს, ვზეიმობთ 60-ივე წელს, იმიტომ რომ დაბადებიდანვე არის ჩვენი საზოგადოების ნამდვილად ჭეშმარიტი საპატიო წევრი. თავისი ბავშვობით, თავისი სასკოლო საქმიანობით, თავისი უმაღლესი განათლებით და შემდეგ კიდევ იმ საქმით, რომელსაც ჩვენი მოსახლეობის ასეთი ჰუმანური, ასეთი პირფასი დახმარება ჰქვია. მე ბატონ ვლადიმერს მიხვდი იმისა, რომ ჩვენ შორის გასაკუთრებული განსხვავება არის და საკმაოდ დიდის ჩავთვლი ჩემს მეგობრად, იმიტომ რომ რამდენჯერაც დაკვირდა მე ის, როგორც საზოგადო საქმისათვის, როგორც პირადი საქმისათვის, ყოველთვის ბარში მედგა და ყოველთვის მაჩვენებდა მაგალითს, მე თვითონ მაჩვენებდა, თუ როგორი უნდა იყოს გავალდელი საზოგადო მოღვაწე, გავალდელი ინტელიგენტი, რომელიც არ არის ჩაკეტილი თავის პროფესიულ ჩარჩოში, ნაჭუჭში და ის თავის ნიჭს და ენერგიას გამოავლენს ძალიან ბევრ დარგში. ეს არის საპარლამენტო საქმიანობა, პოლიტიკური საქმიანობა, ეს არის სამზარეულო საქმიანობა, ეს არის სხვა საზოგადო მოღვაწეობა, ყველაფერში ვლადიმერი არის გამოჩინებული მეგობრებო და ყოველთვის ჩვენ როცა ვჭირდება მაგალითი ვაჩვენო სხვას, ყოველთვის ვუთითებთ ვლადიმერზე, რომელიც არის მართლა ჭეშმარიტი გვირია. პირადად მე არ ითქვოდა მე მაინც და გამიმეორო, რომ როცა 1991 წელს პრეზიდენტ გამსახურდიას დახმარებით დავიწყეთ ჩვენ სამედიცინო ეკონომიკური ინსტიტუტის საფუძველის ჩაყრა, პირველი ჩემი არჩევანი შეჭერდა ვლადიმერზე, რომელსაც მართლაც რომ 1000 ხარი საქმე ჰქონდა და მაშინ თვითონაც იყალავდა გზას თავისი ცხოვრებისას. მე გამომჩნდა ეხლა უნდა გითხრა მეგობრებო, რომ ვლადიმერი არის კაცი, რომელსაც ყველაფერში, რაც ისმისად მიუღწევია, ყველაფერში მხოლოდ ვლადიმერ მახარაძე დაეხმარა და არავინ სხვა. აი ესეთი კაცი ყავს ჩვენ დღეს და მე მიხარია, რომ ის ახლა არის თავისი შემოქმედების, თავისი მოღვაწეობის აი შუა დღეზე, შეიძლება ითქვა შუა დღეზე, და რომ მომავალში კიდევ უფრო მეც და ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეებს გააკეთებს. ცოტა გამიგრძელდა მეგობრებო, მაგრამ მე უფლება რომ მქონდეს, შემიძლია მთელი გამე ვილაპარაკო ბატონ ვლადიმერზე, როგორც ჩემს მეგობარს და როგორც მოღვაწეზე. კარგად იყავი, შემოლაზე სიკეთე ბედნიერება მოგვაქვს ვინებისამ და ძრავადელი საზოგადოება ვინცაგარი წარმოდგენილი, ესეც ერთი დიდი დასკვნა იმისა, რომ ჩვენ სახალხო კაცი და სახალხო მოღვაწეა. მე მხოლოდ ერთ იმას გავამატებ, რომ ბატონი ვლადიმერი არის საქართველოს ჩოხოსანთა საზოგადოების აჭარა-ლაზეთის სადროშოს დამფუძნებელი. ჩვენ 2006 წელში ივნისის თვეში დავაფუძნეთ საზოგადოება მეუფე დიმიტრის კუთხევით ხინოს მამათა მონასტერში და აი ბატონი ვლადიმერი ამშვენებდა ამ ყველაფერს. ჩვენ კი ის დარჩენია, რომ ჩვენი ორგანიზაციის ჩოხოსანთა საზოგადოების სახელით აი მოგზავნებული საჩუქარი გადაგვეცა ვეფხისტყაოსნის პერსონაჟიდან
აფრამდინი ზურაბ ჭაბაძის ცნობილი ხატრის ეს ნახატები დაიგაცა წარმოგედი ეწება ბატონი ზურაბის შემოქმედება. გალბატონებულო ბატონებო, დღეს ნახევრად ოფიციალური ღონისძიება, იმიტომ რომ ქართული სუფრის თანხლებით მიმდინარეობს ის ოფიციალური ნაწილი, რაც აუცილებელი გახლავთ ვაწყოსილი ადამიანის მოღვაწეობის შემოქმედებითი ცხოვრების დაფასებისათვის. ამიტომ რომ არ ჩამოვჭეთ ამ სუფრის ნაწილს, მე მინდა ერთი სამგრძელო შემოთავაზოთ და შემდეგ კიდე გავაგრძელოთ ის აუცილებელი და უნივერსალური ფორმატის გამოსვლები, რითაც ჩვენს მოგზაურებულ მადლობას გადავდით ამაგდარ ბატონებს და ქართველს ბატონ ვლადიმერ მახარაძეს. მე მინდა უფლისწინებელი შემოთავაზოთ ახალი კვირის ორშაბათი გახლავთ დღეს. აღნობის ფსკირვალე დღესასწაული ვიზე იმედ, კვირა ცხოვრება ვიზე იმედ გუში და მადლობა შევწირო ჩვენთვის დამდაბლებულ, განკაცებულ, ჯვარცმულ და ამაღლებულ უფალს. თოვოთ უფალს, რომ როგორც მისი ცხოვრება წარიმართა ჯვარცმის შემდეგ, სიკვდილის შემდეგ აღდგომისაკენ, აი ასე ამადგინოს ჩვენი ჯვარცმული ქვეყანა და ერი სიკვდილისაგან და იმ ყველა სწეულებისაგან, რაც დღეს კიდევ ჩვენას ვაწუხებს და დამეწყვებით ალბათ თუარ იქნება უფლის მიმართ პატრიუგება, უფლის მიმართ მადლიერების გამოხატვა, რა თქმა უნდა ვერ ვიქნები ჩვენ ღვთისმშობლის ერი და ვერ წავალთ წინ. დიდება უფალს მადლობა იმისათვის, რომ გაგვითეთა დღევანდელი წინვალე დღესასწაული. მამაკაცებს თოთ თუ შეიძლება ერთზე ადგომით ვაყიდოთ უფლის არსებობა და სუფევა დედამიწაზე.